Shevardnadze-ის მმართველობის დასაწყისში, როდესაც ქვეყანაში რუსული გავლენები უკიდურესად ძლიერი იყო, მთავრობის მთელი ძალოვანი ბლოკი მოსკოვის რეკომენდირებული კადრები დაკომპლექტდა. Ვარდიკო ნადიბაიძე, იგორ გიურგაძე, შოთა კვირაია, მოადგილეები და საკვანძო დეპარტამენტების ხელმძღვანელები. Ვიცოდით, რომ ასე იყო. Თვით შევარდნაძეც ღიად მიანიშნებდა მის იძულებით კომპრომისებზე კრემლთან და სხვა ფიგურებიც არათუ მალავდნენ, დემონსტრაციულად ახდენდნენ სიახლოვის აფიშირებას რუსეთის ძალაუფლების სხვადასხვა ცენტრის პირველ პირებთან. Შესაძლოა გადაჭარბებულად მოგეჩვენოთ, მაგრამ გონია, რომ დღეს გაცილებით უარეს მდგომარეობაში ვართ. Საქმე გვაქვს ეგრეთ წოდებულ deep state-თან, ანუ საიდუმლო მმართველობასთან, როდესაც ფაქტობრივად მთელი ჩვენი სახელისუფლებო ვერტიკალი რუსული სპეცსამსახურების მიერ არის დაკომპლექტებული. Ამ დასკვნის გამოტანის საშუალებას გვაძლევს ამერიკის შეერთებული შტატების გადაწყვეტილება ყოფილი მთავარი პროკურორის ფარცხალაძის სანქციების თაობაზე და რაც მთავარია სახელმწიფო დეპარტამენტის განმარტება, რომ თუ რატომ გადადგა ვაშინგტონმა საქართველოსთვის მისი სტრატეგიული პარტნიორისთვის ეს უპრეცედენტო ნაბიჯი. Აქ საუბარი არა მხოლოდ გავლენის აგენტების მეშვეობით განწყობების ფორმირება შექმნაზე, არამედ სახელმწიფო ინსტიტუტების, მათ შორის თავდაცვისა და უსაფრთხოების სექტორის სრულ მონოპოლიზაციასაც. Ფარცხალაძისა და მისნაირების მეშვეობით რუსეთის სპეცსამსახურებს მექანიკურ მართვას ეყავთ აყვანილი საქართველოს შესაბამისი სტრუქტურები, მათი საშუალებით კი სახელისუფლებო შტოები, იქნება ეს საკანონმდებლო, აღმასრულებელი თუ სასამართლო. Რუსული სპეცსამსახურების მუშაობის ეფექტურობის მაგალითია საქართველოს ხელისუფლების ანტიდასავლური პროპაგანდისტული მანქანა და პოლიტიკურ ველზე ღიად შემოყვანილი რუსული ყაიდის ექსტრემისტული ძალადობრივი ჯგუფების გავლენის ზრდა. Დღეს უკვე თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში არა მარტო მიმდინარეობს, დასკვნით ფაზაშია რუსული სპეცოპერაცია, ჰიბრიდული სპეცოპერაცია, რომელსაც ძალიან მკაფიო და მკაცრად განსაზღვრული სტრატეგიული მიზანი აქვს. მოახდინოს საქართველოს დასავლეთისგან სრული დისტანცირება და ევროატლანტიკური პერსპექტივის დასამარება. Ei, დემოკრატიული ძალების დასუსტება, სამოქალაქო პასუხისმგებლობის მქონე საზოგადოებრივი ჯგუფებისა თუ ინდივიდების ქვეყნიდან გაწნეხვა, განდევნა და საქართველოს მოსახლეობის რუსული ტიპის საზოგადოება ტრანსფორმირება ამ ოპერაციის ტაქტიკური შემადგენელია. Ფარცხალაძესთან დაკავშირებული ამერიკული სანქციით ვაშინგტონმა ცხადი გახადა, რომ დღეს საქართველოს არა ქართული, არამედ რუსული მთავრობა ყავს და მათ, ვისაც ამაში ჯერ კიდევ ეჭვი ეპარებოდათ და რუსების მიერ ჩვენი მთავრობის მართვა კრიტიკული მედიის მოგონილ ჰალუცინაციად მიაჩნდათ, საღ აზრთან, პატრიოტულ ვალთან და მოქალაქეობრივ სინდისთან კომპრომისი უკიდურესად გაურთულა. Sancția და მისი დასაბუთება ნათლად გვაჩვენებს რუსული მართლობის ბუნებასაც. Რა მახასიათებლების ტიპაჟები წარმოადგენენ საკვანძო ფიგურებს ქვეყანაზე კონტროლის სქემაში. Კრიმინალური წარსული სუბიექტების ინფილტრირება ხელისუფლებაში და ძალაუფლებისავე გამოყენებით, ასევე დანაშაულებრივი კორუფციული გზით მოპოვებული ფინანსური რესურსებით, შანტაჟით და ძალადობით მაფიოზურ კლანური ვერტიკალის და შეშის ატმოსფეროს შექმნა. Არა მარტო საქართველოში, რუსული მეთოდიკის სპეცბრენდია. Დასაკვირველია, შემეძლო ბევრი მესაუბრა ამ პროცესში ივანიშვილის როლზე, ადგილსა თუ პასუხისმგებლობაზე. Თუმცა მხოლოდ ერთ რამეს ვიტყვი. ვაშინგტონის ამ გადაწყვეტილებით ადრე არაერთხელ გამოთქმული ეჭვი საბოლოოდ გამიმყარდა. Ეს არის ცხადი სიგნალი და გაფრთხილება მილიარდერისთვის, რომ ამერიკული სანქციის შემდეგი სამიზნე ის უკვე თავად გახდება. ივანიშვილის პერსონალური მომავალი იმაზე იქნება დამოკიდებული, რამდენად დროული და ეფექტური იქნება მისი როლი ქვეყნის ვექტორის კვლავ დასავლეთისკენ შემოტრიალების მცდელობაში. Თუმცა ისიც აშკარაა, რომ რუსული ინფილტრაციის ხარისხი იმაზე გაცილებით ღრმა და მასშტაბურია, ვიდრე აქამდე ვინმე წარმოგვედგინა. Რაც იმას ნიშნავს, რომ თავად ივანიშვილი ამ პროცესში დიდი ალბათობით არა გადაწყვეტილების მიმღები, არამედ უკეთეს შემთხვევაში მძევალია. Შესაბამისად, საეჭვოა, რამდენად ქონდა ან ახლა აქვს მას რეაგირების ძალა და რესურსი, თუ მთავარ გადაწყვეტილებებს არა ჭორვილაში, აბასთუმანსა თუ შეკვეთილში, არამედ მოსკოვში, ლუბიანკაზე იღებენ. Ამ სანქციების მზადებამ შესაბამისი სპეცსამსახურების არა თუ ფილტრი გაიარა, არამედ მათი მუშაობის შედეგია.
ეს ნიშნავს, რომ არამარტო ამერიკელი, ევროპელი ლიდერებიც სრულად არიან ინფორმირებული იმის შესახებ, თუ რომელი ცენტრიდან და რა მეთოდებით იმართება დღეს საქართველოს მთავრობა. Sancțiile და მათი მოტივაციის ფონზე, ხელისუფლების არაადეკვატურად გამომწვევი ქცევა, უკვე აღარც გასაკვირია და აღარც აუხსნელი. Ყველაფერი თავის ადგილას ლაგდება. Რაც მთავარია, ეს იმასაც ნიშნავს, რომ ასეთი მკაფიო გზავნილის შემდეგ ქართული საზოგადოების იმ ნაწილისთვისაც შეუძლებელი ხდება საკუთარ სინდისთან კუკუდამალობანას თამაში, რომლებიც ოცნების რუსულ მარიონეტობას დღემდე ვერ იჯერებდნენ. Ახლა მთავარია მათთან ერთად გავერკვეთ ამ თვალის მომჭრელი სიცხადის პირისპირ ჩვენ სადოდ გავართ. Გამოაშკარავებული რუსული deep state-ის, ანუ ქართული სახელმწიფოებრიობისათვის ძირგამომთხრელი საიდუმლო მმართველობის მძევლებად ვრჩებით, თუ წარესიმართლეს ვაღიარებთ და ვიქცევით ისე, როგორც თავისი ქვეყნის ყველა პატრიოტი უნდა იქცეოდეს. Ჯერ ამაზე გავცეთ საკუთარ სინდის პასუხი და შემდეგ პასუხების პოვნა იმაზე, თუ როგორ უნდა მოიქცეთ, უფრო ადვილი გახდება.